ეს ქუთაისის აგრარული, როგორც მას უწოდებენ, მწვანე ბაზარია. აქ გამყიდველი უფრო მეტია, ვიდრე მყიდველი. მოვაჭრეები ამბობენ, რომ ფასები დაბალია, თუმცა ხალხს ფული არ აქვს და ყიდვას ვერ ახერხებენ. ქუთაისის ბაზარში ყველაზე ძვირი ნიგოზი ღირს. მისი ფასი დღეს 32-დან 35 ლარამდეა. კითხვაზე, რატომ ღირს ასე ძვირი, რეალიზატორები გვპასუხობენ. 32 ლარი, 30 ლარი. 20 ლარიანიც არის, 25-ანიც არის. ფასების ბრალი კი ძვირება ხალხს, მაგრამ ასისა. ნიგოზის წელს მოსავალი არ არის, და ამიტომ გაძვირებული. ქუთაისში მსყიდველობის უნარიანობის გათვალისწინებით არც საქონლისა და ღორის ხორცს აქვს დაბალი ფასი. ყაზბები ამბობენ, რომ დღეში მაქსიმუმ 100 კილო შერეულ ხორცს ყიდიან. წინა წლებში კი მყიდველი გაცილებით მეტი იყო. 12 ლარია დეკეულის ხორცი, 12 ლარია ღორის ხორცი. თანაბარია თითქმის. მყიდველი დაანაგლება, ძალიან ნაკლები. მისი ბრალი შეიძლება იყოს? მისი ბრალი იქნება, ახლა უსახსრობის გამო ვეღარ ყიდულობს ხორცს. იმერული, სულგუნი, ჭყინტი და მარილიანი, გადახაშული და ცხიმგამოცლილი. ეს იმყველის ნაირსახეობა, რომელიც მწვანე ბაზრის დახლებზე ხშირად სანიტარული ნორმების დაუცველად დევს. ფასი კვირიდან კვირამდე იცვლება. გუშინ და დღეს 1 კილო ყველს 7-დან 9 ლარამდე, ხოლო სულგუნს 15-დან 18 ლარამდე აფასებენ. 7 და 7.5-ია ამ წუთში ყველა. ხო, და ისე რა, შედარებით არა. ნუფულობის მისი ბრალი რო არა ახალი საშუალება რო იყიდეს რა ვის არ უნდა შეყველი. ქუთაისის აგრარული ბაზრის მთავარი ექიმ ვეტერინარი რევას ჯვარშეიშვილი ამბობს, რომ ხორცსა და ხორცს პროდუქტებს, რძისა და რძის ნაწარმს შემოწმება ყოველდღიურად შემოტანისთანავე უტარდება. ხორცს პროდუქტები მოდის ჩვენთან სასაკლაოდან, იკლება სასაკლაოში, მოდის მაცივარ მანქანებით დილით, გადმოიტვირთება, შემოდის ლაბორატორიაში, წარმოადგენს სათანადო საბუთებს, ფორმა ნომერი 2 არის, ვათვარილებთ ზედაპირულად, ორგანოლეპტიკურად, უყურეთ შესახედავად, დოკუმენტაციას ვატარებთ და ამის შემდეგ უკვე შედის არეალიზაციოთ სათანადო ობიექტში. მწვანე ბაზრის ყველაზე დიდი ხიბლი იმერული მწვანილი და ბოსტნეულია. კიტრი, პომიდორი, ბადრიჯანი, ლობიო, პრასი, სხვადასხვა მწვანილი გაცილებით იაფია ვიდრე მარკეტებში. თუმცა მყიდველი ბოსტნეულსაც ძალიან ცოტა ჰყავს. მოვაჭრეები აქაც სხვადასხვა მიზეზს ასახელებენ. იაში ადრე კიდა მაგალითად 15 ლარი, 20, ახლა ის ლატოკი ის 25 ლარი, ლატოკი. უკული ის 2.40. კიდე ძვირია. კატობიც რაღაცვიდა. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რაზეც ბაზარში მოვაჭრეები მიუთითებენ და მყიდველის სიმცირეს ხსნიან, გარევაჭრობაა. თუ ბაზარში მოვაჭრეები დახლებსა და მოხმარებულ ელექტროენერგიაში ფულს იხდიან, გარემოვაჭრეები პროდუქტს პირდაპირ ქუჩაში ყიდიან და არც მოსაკრებელს იხდიან. თუმცა მყიდველი არც მათთანაა მრავლად. სასაცმელს იცმევენ წელიწადში ერთხელ და საჭმელი სულ გვინდა. ქუთაისელი მოვაჭრეები და მყიდველები მდგომარეობის გამოსწორებას ხელისუფლების მოვალეობად მიიჩნევენ და ამბობენ, რომ მთავრობამ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა უნდა განახორციელოს და ხალხზე ისრულოს.